როგორც ფენმა იცით, ან თუ არ იცით ეხლავე გეტყვით, რომ ნიკას, იგივე ნიკა TMG-ს YouTube არხზე ეწევა ერთი YouTube არხი გამომწერებში, რომელსაც ქვია Hungry Man-ი. და მე, როგორც ნიკა TMG-ს OG გამომწერი და ძველი გეიმერი, გადავწყვიტე, რომ დავხმარებოდი ნიკას გამომწერების აწევაში. რაც იმას ნიშნავს, რომ დღევანდელ ვიდეოში გამოვაწერ ნება 1000 ადამიანს ნიკა TMG-ს არხს. გამოიწერეთ TMG-ს არხი, გამოიწერეთ. მოიცა, შენ გამოწერილი ყავს ნიკა TMG? კი. აბა მანახე. კი, აი, გამოწერილი მყავს. ამიტომაც მიბაძეთ ამ ადამიანს და გამოიწერეთ ნიკა TMG-ს არხი. და კიდე ნიკა TMG მალე ადის 500,000 გამომწერამდე, ამიტომაც smash subscribe! Smash subscribe. წყვიტეთ subscribe-ს. ბატონო საშკა, შენი აზრით რამდენ ხანში გამოვაწერინებ 1000 ადამიანს ნიკა TMG-ს არხს? დაგჭირდება ერთი 15 დღე. და დღეს რამდენ ადამიანს გამოვაწერინებ? დღეს 100. 100? მე 60 ვფიქრობ. დღეს რამდენ ადამიანს გამოვაწერინებ ნიკა TMG-ს არხს? ერთი 50 40 ალბათ, რა ვიცი. შენ ჩემგან მომპარე ხო სიტყვები? არა, მეც იგივე ვიფიქრე. და შენი აზრით რამდენი ხანი დამჭირდება? ალბათ ერთი 3-4 საათი ან 5 მაქსიმუმ. არა, დღეს არა, ანუ ზოგადად. აა, ზოგადად ერთ თვე ალბათ. You have to subscribe Nika TMG on YouTube. No. Why? Can you subscribe it? Yeah, sure. Type N I K A T M G. I just subscribed. I'll be so happy if you can to subscribe. Oh, I'm sorry. Yeah. You type so fast. What do you want to say if this guy watching right now? No idea. You don't know? Yeah, no. Okay, let's go to another person. გამარჯობათ. შეგიძლიათ ნიკა TMG გამოიწეროთ YouTube-ზე? ალბათ კი. ალბათ, კაი. კაი, subscribe მიეცით. ასევე გამოვაწერინე მეხუთე ადამიანსაც, მეექვსეს, მეშვიდეს და მერვეს. Bro, can you subscribe to Nika TMG on YouTube? Yeah, we can try. What is the name of the guy? Type N I K A T M G. თუმცა ამ დროს მოვიდა ამ ადამიანის მეპატრონეც და რა მოხდა უკვე თქვენ ითაც ნახავთ. რა ხდება ძმა? არაფერი. Yeah, ტელეფონის ნომერი გინდა? არა, ტელეფონის ნომერი. არხი უნდა გამოვაწერინოთ ნიკა TMG-ს. თქვენ გამოწერილი ყავთ? სამწუხაროდ თავის პატრონმა არ გამოიწერა, მაგრამ სამაგიეროდ ერთი გამომწერი მაინც მოგვემატა. ზდ პანდა, შეგიძლიათ ნიკა TMG-ს არხი გამოიწეროთ YouTube-ზე? No? Please, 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 please. თუმცა ამის შემდეგ ბევრ ადამიანმაც არ გამოიწერეს არხი. Can you subscribe to Nika TMG on YouTube? No. Sorry. არა, არა, მადლობა, მუშაობ. რატო? No, I don't have data. I can share right now. It's fine, it's fine. Thank you. Yeah, why you supporting T-Series, bro? Come on, just subscribe Nika TMG. What is that? It's He making a gaming. Yeah, I don't know about that. But just subscribe. Oh. Yeah. Okay, გამასწრეს ძმა. Hey, can you subscribe else? This little guy? This one, yeah. Subscribe, okay? Yeah. თქვენც გამოიწერეთ ნიკა TMG-ს არხი. ამ ვიდეოში ალბათ ერთი, რავი, 20 ჯერ ვიტყვი ალბათ რომ გამოიწერეთ ნიკა TMG-ს არხი. გამარჯობათ. შევაწუხი ეს მე მგონი უკვე. შეგიძლია ნიკა TMG-ს არხი გამოიწერო? გამოწერილი ყავს თუ იცი? თუ ჩუმად ხარ, იცოდე, ანუ გამოწერილი ყავს, მაგას ნიშნავს. აჰა, გამოწერილი ქონია ამას. შენ გაქვს გამოწერილი? გამოიწერე? დიხ რო შემჭამოს. შემიძლია ვთქვა, რომ ამ ჩელენჯის შესრულება იმაზე ბევრად რთული ყოფილა, ვიდრე მე წარმომედგინა. თუმცა, რადგან უკვე დაწყებული მქონდა, მე რადაც არ უნდა დამჯდომოდა, აუცილებლად უნდა შემესრულებინა ეს მთლიანი ჩელენჯი. ამიტომაც მოდი პირდაპირ გადავიდეთ მეორე დღეზე. ხალხს ეხა რას ეტყოდი, რო უყურებდეს ამ ვიდეოს? გამოიწერეთ ნიკა TMG-ს არხი. გამარჯობა. Can you subscribe Nika TMG on YouTube? We are doing video right now and we need to get 1000 people. Okay, why not? Okay, just subscribe. No problem. Have a nice day. Yeah, you. ამის შემდეგ გამოვაწერინე ორ ადამიანსაც. გამარჯობათ. შეგიძლიათ წუთი ამithმო? შეგიძლიათ ერთი წუთი ამithმოთ? რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ამ ადგილას არავინ არ ჩერდებოდა. ამიტომაც გადავწყვიტე ნელ-ნელა შემეცვალა ადგილი. 1000 ადამიანს უნდა გამოვაწეროთ ნიკა თემჯის არხი და შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ ნიკა თემჯის არხი? ვერას ვერ შეგიძლიათ? არა, ვერა. აი რამდენი ხალხია ხა ამას? სამწუხაროდ ვერ გამოვაწერინე ვერც ერთ პოლიციელს, თუმცა ასევე ამ დროს მომაფიქრდა პატარა ჩელენჯიც, სადაც რუსთაველიდან თავისუფლებამდე რამდენ ადამიანს გამოვაწერინებდი. შეგიძლიათ რომ ნიკა თემჯის არხი გამოიწეროთ YouTube-ზე. მადლობა დიდი. გაუმარჯოს ძმა. როგორ ახარ? შეგიძლია ერთი წუთი ერთი გაჩერდე? ერთი წუთი, ერთი წუთი. ქართული არ ვიცი. ქართული მეც არ ვიცი. Can you subscribe Nika TMG on YouTube? Okay, sure, შენ later. Okay, can you friend also subscribe it? შემიძლია ვთქვა, რომ სიარულით თავისუფლების მეტრომდე სადღაც 20 წუთში 15 ადამიანს ძალიან მარტივად ვაწერინებდი არხს. მაგრამ ამ დროს კიდევ ერთხელ შემხვდნენ პოლიციელები და გადავწყვიტე კიდევ ერთხელ მეცადა. შეგიძლიათ ნიკა თემჯის არხი გამოიწეროთ YouTube-ზე? ტელეფონი არ მაქვს. და შეგიძლიათ მოგვიანებით რომ გამოიწეროთ? აუცილებლად. კარგით, მადლობა. მოგვიანებით გამოიწერენ. შენ გაგიგია ნიკა თემჯი? უყურებ? და რას ეტყოდი ეხა ამ ვიდეოს რო უყურებდეს? აუ, კაია. კაია. აი, კარი. მადლობა დიდი და წარმატებები. კიდევ შენიც. დაგვტოვა ეხლა, ტიქსონამ დაგვტოვა. Excuse me, can you subscribe Nika TMG on YouTube? This one and he subscribed. Thank you so much. შეგიძლია ნიკა TMG-ს სახე გამოიწერო YouTube-ზე? თქვენ შეგიძლიათ ნიკა TMG-ს სახე რო გამოიწეროთ YouTube-ზე? მადლობა, მადლობა დიდი. მადლობა დიდი და წარმატებები. What's up, brother? Can you subscribe Nika TMG? English, please. Yeah, can you subscribe Nika TMG? Nika NMG? Nika TMG on YouTube. Ah. For what reason? We need to get 1,000 people. Who is Nika? You? I'm not Nika, I'm not. Okay, I already subscribed. Thank you and have a nice day. გამოიწერეთ ნიკა TMG. ჩემ თავზე ვთქვი უკვე, რომ თუ გინდათ გამოიწერეთ. Go open YouTube. Yeah. And type nika TMG. გამოიწერა ამ ადამიანმა და ამიტომაც მიბაძეთ ამ ადამიანს. Thank you. Let's go. ეხა სტრიმავს ნიკა TMG და წარმომიდგენი ეხლა რო უყურებთ ეს ამ ვიდეოს. ამას თურმე გამოწერილი ქონია, ისე სხვათა შორის პირველი ადამიანი ხარ, ვისაც გამოწერილი აქვს. მართლა? ხო, ვინც შემხვდა. დიდი ხანია მე მიყვარს ხოლმე ნიკა TMG-ს არ ხო იცი და მისყურება. მადლობა ის. და ამ ვიდეოს რო უყურებდეს რამე სხვა არ ეტყოდი. წარმატებები მიაღწიე 5000. 5000 არა, 500,000. 500,000 ბოდიში. მადლობა მაინცაც წარმატებები. ამის შემდეგ გამოვაწერინე ერთ ადამიანს და ბოლოს დაცვასაც. შემიძლია ვთქვა, რომ მეორე დღისთვის სულ ეს იყო. ხოლო მესამე დღეს სრულიად შემთხვევით შევხვდი Go Let's Play-ს. შენი აზრით ეხლა ამ ჩელენჯს რასაც ვაკეთებთ, ანუ რამდენ ხანში შევასრულებთ? 1000 ადამიანს უნდა გამოვაწერინოთ ნიკა TMG-ს არხი. თქვენ ისეთი ძმასვენაცვალე ხალხი ხართ, რომ ალბათ ერთ-ორ დღეში მაქსიმუმ რა. რაღაც ეხლა უკვე მესამე დღეა. არა, დღეიდან ორ დღეში. ა, დღეიდან? ხო. მადლობა დიდი რა. დავემშვიდობე Go Let's Play-ს და შემდეგ აქვე ახლოს იყო პატარა პარკიც და გადავწყვიტე გადავსულიყავი. მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანს გამოვაწერინე და ამიტომაც შემდგომ გადავედი შედარებით დიდ პარკში. Bro, can you subscribe to Nika TMG on YouTube? What? Yes. Can you else, bro? What is your name, bro, by the way? Hers. Hots? Hers. Hots? I've heard the first time, bro, your name. Hers. Hars? H A R S H. H R S H. H A R S H. H R S H. Hers. Hers. H R S H Hers. Like this? <laughs> You subscribed? Yeah. Thank you guys and have a nice day. და ამდენ გამოწერაში ნელ-ნელა დამიღამდა, მაგრამ მაინც ვაგრძელებდი. ნიკა TMG. აა, ნიკა. რა გიგიოდა ის აქამდე? არა. არა? რა ბავშვობა არ ქონდა. <laughs> მადლობა ძალიან დიდი და ისე წარმატებები. თქვენ არ გაქვთ გამოწერილი ნიკა TMG-ს სახე YouTube-ზე? და ისე შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ, რა ქვია ტელეფონით? მაგ ტელეფონი რა შეიძლება მე. მანდაც კი, მაგრამ ანუ YouTube-ზეც რო გამოიწერო. მადლობა ძალიან დიდი. აი გამოვიწერე და მადლობა ძალიან დიდი და გამოიწერეთ ნიკა თიმჯის არხი. მეოთხე დღეს გადავწყვიტე მთაწმიდაზე წასვლა, რადგან იქ უამრავი უცხოელი მოძრაობს და დიდი ალბათობით TMG-ს არხი გამოწერილი არ ექნებოდათ. თუმცა ჯერ მარტო 71-ს გამოვაწერინე, მაგრამ ამ დღის შემდეგ მოგვიმატა კიდევ 27. ამიტომაც ჯერ ისევ შორს ვიყავი ჩემს მიზნამდე. ხოლო მეშვიდე დღეს უკვე გადავწყვიტე წავსულიყავით მე და ტიქსონა რუსთავში, რადგან ვიფიქრე ქალაქ გარეთაც რომ გავსულიყავი, ახალ გამომწერებსაც შევმატებდი სხვა ქალაქიდან. ბოდიშით ბავშვებო, შეგიძლიათ ერთი წუთი დაგვიცმოთ? ჩვენ უნდა გესაუბროთ ჭეშმარიტ ნიკა TMG-ზე და რას ფიქრობთ? არ ვიცი. და ნიკა TMG-ს სახე გაქვს გამოწერილი YouTube-ზე? ვერ გამოიწერ? ახლა ტელეფონი არ მაქვს. აა მაშინ სახლში როცა მიხვალ გამოიწერე მაშინ. შენ ვერ გამოიწერ? გამოწერილი მაქვს. აა გამოწერილი ყავს, ოკეი. ავიყვანოთ 500,000-ზე? 500,000 კი არა, მილიონზე ავიყვანოთ. თქვენ ვერ გამოიწერთ? აი ეგ არის და მადლობა დიდი. აგა იქით გამოიწერენ ძმა. შევარდით სტადიონზე. ბოდიში ნიკა თემჯის სახლი გაქვთ გამოწერილი? ტელევიზორში. აა ტელევიზორში ყავს გამოწერილი და ისე სხვებს აქვთ გამოწერილი აქედან? ნიკა TMG-ს სახის ყველა გამოიწერეთ! კი, გამოწერილი. ამან გამოიწერა ეხლა. ჩემი არხი თუ ნიკა თემჯი? ნიკას, შენი ოპა, აი კაცი ხართ, რავი ძმაო და რავი წარმატებები. აი ეგ არ გამოიწეროთ. მადლობა დიდი. შეგიძლია რომ დასაბსკრაიბო? YouTube-ში შექმნილია. აა აა აკაუნტი არ გაქვს? კაი, არა უშავს. ტიკტოკზე მყავს. კაი, მაშინ სახლში რომ მიხვალ შექმენი რავი და გამოიწერე, კაი? შენი აზრით ვის არ ექნება გამოწერილი აქეთ, თუ იცი ვინმე? მე ვიცი. სად არა? არის ნიკა TMG? ამ ვიდეოს უყურებს. ხო. <laughs> ნიკა თემჯი არ გაქვს გამოწერილი? კი, მიყვარს. საყვარელია. ფაქტიურად გამომწერები ხართ ნიკასი? კი. მე რამდენ გამომწერზე უნდა ავიდეს? რამდენ? ისა 5000-ზე უნდა. კი, ოპა. 500,000. კოჩა. და ისე ვინმე ხო არ ცით აქ არ არ ყავდეს გამოწერილი ნიკა თემჯი? ან ადგილი ხო არ? არ იცით? კი, მე ვიცი. 11-27-ში არის ერთი ბიჭი, იქ სულ ყველას კითხეთ და გეტყვიან რომ არა ვარ. აა, კაი მაშინ. მადლობა. სამწუხაროდ ეგ ადგილი ვერ ვიპოვეთ, მაგრამ ამის შემდეგ ექვსი გამომწერი მაინც მოგვემატა. კრეატიულ რამეს ხო არ იტყოდი, რა ქვია, რაიმე. ნიკა TMG დაასპონსორეთ, რაც მთავარია. ხოლო რუსთავის შემდეგ გადავედით გორში, სადაც ვნახეთ ცნობილი იუთუბერი ნიკა დოთიაშვილი. ხალხო ეხლა ზაზა უნდა წავიდეს, გამოწერინოს ხალხს არხი და მე გეტყვით ჩემ აზრებს, ვინ გამოიწერს და ვინ არა რა. იქ ხერე როგორ უნდა მივიდეს, მერე ცოტა ისეთ კამანდასთან უნდა მივიდეს, მე მგონი რომ რისკი არის მისვლა. აი ვნახოთ რა, შეიძლება რა. გადავრჩები, მოგეშინია. გორელებს ვხსიდი რა. ცოტა. ავტოსტრადის არც. მაგრამ სანამ მივიდოდი, დამაინტერესა გადაუწევდი თუ არა ხელს დოთიაშვილს. ამიტომაც შევთავაზე რომ დაგვედო ხელი. თუმცა როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, აი რა. რა თქმა უნდა გადამიწია ხელი. ამის შემდეგ დაუდექი ორი ხელით, თუმცა ამჯერადაც ძალიან მარტივად გადამიწია. მგონი გამოწერილი მაქვს მე. მეც დიდი ალბათობით. ეხლა გამოიწერეთ თუ? არა, ეხლა გამოვიწერე, არ მქონდა გამოწერილი. რამდენმა გამოიწერეთ რავი? მე გამოწერილი მყავდა ისედაც. მე ეხლა გამოვიწერე. ოკეი, ანუ ოთხი. მადლობა დიდი. აი, ჩემი კაი, რა მართლა. პიზდე, ხო ძალიან გამიკვირდა თო. რასა მაგარ ხოძია. მამაჩემი სეხნია და მაკოჩი. მგონი მყავს YouTube-ზე. თქვენ ყავთ გამოწერილი? არა, მე არა. ოპა, ჯიგრები არიან თო. კი, გამოიწერა. მადლობა დიდი. ძმები არიან იმენა. ორი ნაცვალი ამ კაი ხალხს. ძმები სად არიან? სადაც აღარ არის. დაბრინდეს კაროჩე. მართლა ვერ ხედავ შენ ძმაოს გიცავ. კაროჩე საბოლოო ჯამში მეგონი რომ ძალიან გაუჩინდება ეხა რომ რა ვიცი. აი სად წავიდა ძმა, კაცი დავკარგეთ. სად მიდის კი? აი მოდის. გამოწერილი. აა თქვენცა? აა კარგით, მადლობა. ხუთს გამოაწერეთ, ხო? აი წავიდეთ ახალბაღში. მოკლედ, მოვედით ეხა ახალბაღში. გორის გიდი ვარ მე. კაროჩე, ეხა კიდე დაიწყო ჩელენჯი რა. იქ რა ხალხი არის, უნდა მიხვიდე და გამოაწერო ხალხი. კი არა, TMG კაცო. გამოწერო ხალხი. წარაწევი ძმაო, ისევ ერთხელ. აი ხარე. შენიც ძმაო. აბა ღმერთი შენს გერგო. აგერ კაროჩე ტიპი გავუშვი. ბიჭები აკვირდებიან უკვე შორიდან რომ მიდის. რა ვახარ? წარმოგიდგენ აღდა როგორ გინახავს. როგორ გორელი ვარ და რა სადა გინახავს? კი ვიცი. კაროჩე ტიპი იღებს ახლა ვიდეოს 1000 კაცს აწერებს ნიკა TMG-ს. გამოწერილი. ინტერნეტი არა მაქვს თუ რა გამოვიცე. 1000 გამოწერზე რო იყო მაშინ გამოვიწერე მაგას. აი იქ თვირი აი ბიჭებთან. აა აწერინეს ბიჭო. 800-ო? კი, ჩანს. წარმატებები. გამოაწერინა ძმას, მე რაც ძმაოს გავცემ ისე რქენი რა ქვია. გავპრანკოთ რა. შენ ზაზა არ ხარ YouTube-ზე გიყურებ, გეხვეწები რა. დავაი. გამოწერილი მყავ მაგარი ადამიანი. მართლა? გაიხარე ძმაო, კაი კაცი ხარ. TMG კი და შენც გამოწერილი მყავ. აა კაი კაცი ხარ ძმაო, რავი. რა შანჩობ ხა? გაუმარჯოს. ავა. შენ როგორ? რა შენ? რა ხდება? რა ხდება? იცნეს? ოპა, ზაზა. პრანკი იყო მე გამოგზავნე. ხო, ვიცოდი ხა, მივხვდი რაღაც პონტში მივხვდი, ანუ ისე მოხვედი რაღაცა. შემდგომ ახალბაღში გამოიწერა კიდევ 20 ადამიანმა და ამით დავასრულეთ გორში. კაროჩე ხალხო, ეხა მივდივართ რა, ისე ვბრუნდებით ჩვენს სამშობლოში, თბილისში. დოთიაშვილი მიდის ისევ თავის სახლში და რავი, ძალიან კაი ვიდეო გამოვიდა ძმაო და რავი. კაროჩე წარმატებები დაგრჩა შენ ეხა რამდენი? 450 კაკვირი, არა 444 დაგრჩა რა. წარმატებები ძმაო და გაძლება და გაგვიტანა მაქანა. შემდეგ გადავედით ქუთაისში და ასევე ვნახეთ ლუკა TMG-ც. ლუკა TMG-საც შევხვდით, ამ ბიჭის არხიც გამოიწერეთ. მადლობა. როგორ გაწერია შემახსენე? ლუკა TMG მაწერია. ხო. კოლეგა ვარ მე ნიკა TMG-ს გამოიწერეთ ჩემი ახიც და რავი, ნიკა TMG-ს არხიც გამოიწერეთ აუცილებლად. დავიწყოთ ეხლა გადაღება? დავიწყოთ, რა პრობლემაა. სიყავის ბაღში მივდივართ ეხლა თეთრ ხიდთან და ვისაც გესრობათ ეგ ადგილი დააკომენტარეთ აუცილებლად. Let's go. Thank you. Thank you. პირველი გამომწერი გვყავს უკვე ქუთაისიდან. ნუ შეგიძლიათ YouTube-ზე ნიკა TMG გამოიწეროთ? კი, როგორ არა? გამოწერილია. ნიკა TMG მე ვიცი ადრე ვუყურებდი რაღაც. მადლობა დიდი. შევედეთ YouTube-ში. რა გაწერია? ნიკა TMG. მე არა, მაგრამ. მადლობა დიდი. მეგობრებო, მე და ზაზა მოვედით უკვე დინამოს სტადიონზე, აქ ვართ. იუთუბერები არ თამაშობენ, ხო? იუთუბერები მგონი არ თამაშობენ, ტიკტოკერები არიან უფრო. ხო, რა, ნუ ტიკტოკერების თამაშია. ხო და რავი, აქაც შევეცდებით რომ გამოვაწერინოთ რა შეიძლება ბევრ ადამიანს ნიკა TMG-ს არხი. ვერ გამოიწერთ ისე? გაიხარე, წარმატებები. ჯას ზაზას კამერამენი ვარ ხალხო. დავიქირავე ორ ლარად. ორ ლარად დამიქირავა. შენ ვის უყურებს მა? არაფერი არა, პროსტა ვიდეო დაპატარავე, ჩადი ქვევით, დასაბსკრაიბე და მაგის გვერდზე ძმაო, აი ესეთი ნიშანია მაგას მიაჭირე ძმაო, არაფერი არა შენთვის და ჩვენთვის კიდე, ჩემთვის და ჯას ზაზასთვის დიდი ბედნიერება. გამოიწერეთ რა, გამოიწერეთ. პროსტა აქ ჯუნგლებში უნდა გადავიდეთ. ბოდიშით გადაბრუნდა ქამერა, ბოდიში რა. ტელეფონის შტატივიდან მომიზრდა ხალხო. ჯუნგლებში დაუძრომიალობთ იმის მაგივრად რომ ნიკა TMG-ს სახე გამოვაწეროთ ხალხს. მაგალითად. შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ ნიკა TMG? მადლობა დიდი. მეორეც გამოიწვევს მარამ და მადლობა თქვენც. აგე ნიკაც. ლუკა არ გვინდა. ლუკაც იყო ძმა, ორივე TMG. მოყვე აქციაში ძმა. აგე ძმა გამოწერილი. გაიხარე ძმაო, მადლობა დიდი. არა ძმა. ამის შემდეგ მოვრჩი ქუთაისში და დავბრუნდი ისევ თბილისში. მაგრამ ამ დროს მომაფიქრდა კიდევ ერთი იდეა თუ როგორ გამერეკლამებინა განსხვავებული გზით. გადმოვედით მეოცე დღეზეც, სადაც მიჭირავს ეს ქაღალდი, ნუ ქაღალდი რა, გეგმაბე მიჭირავს. აი ეს არის ჩემი გეგმაბე, სტიკერები უნდა დავაღდათ ისეთ ადგილას, სადაც ბევრი ხალხი ივლის რა მოკლედ. ოპა! ისა ანბოქსინგი დაიწყო. ეს არის level 1. ხო, ეს არის level 1 და ეხლა კიდევ ვაპირებ რომ ანუ გავაკრა სხვადასხვა მეტროებზე რა. მეტროებთან იმიტომ ვაკრავ რომ ანუ ბევრი ხალხია. აქ ვიღაცის ტელეფონის ნომერია ძმა, ნახე. ეს არის ნიკა TMG-ს ნომერი. აი ესე იყოს. ოპ. ეხლა წავიდეთ სამგორში. მესამე სტიკერი უნდა გავაკრათ ეხლა რა. როგორ ვაკრავ მე? ეგა გავაკარე. ხალხო, უეჭველო გამოიწერეთ რა ნიკა TMG-ს არხი, ანუ 500 000-ზე ადის. დღევანდელ ვიდეოში რამდენჯერ ვიძახი, არ ვიცი, მაგრამ ანუ უეჭველო გამოიწერეთ რა. შენი არ გვინდა. მიდი აბა გააკარე რა შეგიძლია, შენი ძალები გვაჩვენე. მოკლედ მეგობრებო, მოდი გავაკრათ, უცებ. აი ამ იდოლს უნდა გამოვაწერინოთ ნიკა TMG-ს არხი. Can you subscribe Nika TMG on the YouTube? Yeah, sure. Thank you so much. Yeah, that is it. Yo, you're not subscribed. Where you going? Subscribe later. Yeah. შემდგომ გავაკარე 300 არაგველზე. You should subscribe Nika TMG on the YouTube. Just Nika and yeah, first one. Okay. Good. Thank you. Thank you, brother. Thank you so much. მადლობა. ასევე ავლაბარზეც და კიდევ ბევრ მეტროსთან ახლოს მიმდებარე ადგილებში. ესე ჩვენი ბოლო ლოკაცია. ეს არის დღესთვის ბოლო. ხოლო შემდეგ დღეს რაც ქონდა დარჩენილი ყველა ქაღალდი გავაკარე და გავაგრძელე ისევ ჩელენჯი. Just subscribe. Yeah. No question, no money. Not right now. Thank you. Thank you so much. From next time pay me. Thank you bro so much. ეხა გამახსენდა რა მოკლედ რომ ანუ რამოდენიმე დღის წინ უბრალოდ ნახულობდი რა YouTube-ზე ვიდეოებსა და ამომიგდო ერთი ადამიანის არხი რა Minecraft-ის ვიდეოებს დებდა რა ესეთი. თან ლაპარაკობდა, თან იღებდა Minecraft-ს მოკლედ და მაგის ვიდეოებს რო უყურებდი ნოსტალგია მომაწვა მოკლედ და გადავწყვიტე ესეთი რაღაცა რომ მაგის არხი გავაპიარო რა. ვინც გამოიწერთ მაგის არხს და რავი, დაწერთ კომენტარებში ან კიდე უბრალოდ გამოიწერეთ და ეგ იქნება რა. გამოიწერეთ რა ეს არხი და ამ ვიდეოზე ვინც დაწერთ კიდე ანუ გამაპიარე ან რაღაცა ეგეცა, ანუ შემდეგ ვიდეოს აღწერაში ჩავხსნავთ ყველას. მოკლედ ეხა ხალხო ხტება ტიქსონა აი აქედან, არ ვიცი შეძლებს თუ არა, მაგრამ ჩემი აზრით ალბათ დაეცემა. აბა ნახოთ ტიქსონას დაცემა. Yes! კაი ძმა, ჩემპიონი კი არ მოიგე. აი წინ რო დგას ისინი, ინდოელები რო დგანან, ანუ იმათ უნდა გამოვაწერინოთ ნიკა TMG-ს არხი და თუ არ გამოიწერენ, უნდა გადავაგდოთ. სხვა გზა არ არის. Just subscribe Nika TMG on the YouTube. Yeah, that is it. Thank you bro so much. მოკლედ ეხა გამოიწერეს რა ნიკა TMG-ს არხი და მაგიტო არ გადავაგდეთ. რო არ გამოეწერათ ეხლა, ანუ გადაგდებას ვაპირებდით მოკლედ. ამ დღის შემდეგ ძალიან ახლოს ვიყავი დასასრულთან, რადგან 8 ადამიანი მრჩებოდა რომ გამოეწერათ. იმ დღეს შევამოწმე და ზუსტად ერთი სტიკერი გვაქვს უკვე დარჩენილი აქა და დღეს გავაკრავ ბოლოს. ესეთი იდეა მომაფიქრდა, რომ გავაკრავ ამ სტიკერსა 10 ლარსაც მივაბავ ზედა, ასე რომ ვთქვათ. ეს აღარ გვჭირდება. 10 ლარი ვყიდულობ ერთ გამომწერსა რა და იმედია ეგ ერთი იქნება ნამდვილი. თუ არ გამოიწერს კიდე, რავი, უაზროდ გადავაგდე, ესე გამოდის რა ეს თანხა. მეგობრებო, აქ ვარ მეორე თუ მესამე? რა მესამე, ეხლა ჩემ ცხოვრებაში მგონი პირველად ვარ. არა. 6 წლის მანძილზე ვარ პირველად რა ეხლა. არა, ვიცი ნიკა TMG, იმის და მიუხედავად რომ ყანს უყურებ. მადლობა დიდი. Yo, what's up guys? Can you just subscribe Nika TMG on the YouTube? Can you make also? Sure. Thank you bro. Have a nice day. გამარჯობათ. YouTube-ზე შეგიძლია რომ გამოიწერო ნიკა TMG? YouTube-ზე შეგიძლია გამოიწეროთ ნიკა TMG. არა, შენ რო გამოიწერო. აა, მადლობა დიდი. მადლობა ძმა. აა, გამოწერე ყავს. კარგი, არა უშავს. მოკლედ ჩემი არხიც გამოიწერეს და კაი კაცი ხარ ძმებო და აბა წარმატებები ყველაფერში. სამი დარჩა მოკლედ რა. ფინალს უახლოვდებით, ანუ final boss-სა. შეგიძლიათ რა ქვია YouTube-ზე რო გამოიწეროთ ნიკა TMG. აი ეგ არის. Can you just subscribe nika TMG on the YouTube? Okay. I can me. Me subscribe. Okay. Just subscribe later. ჩემს ვიდეოში ექსკლუზიურად არ ტყავს. უყურე. ამას არ ვიჩნევთ ხო? ანუ 424 რო დაწერე, მაგას არ ვიჩნევთ. აბა გაძვირდა ძმა ცხოვრება აქა. გაძვირდა. ეს არ ჩანს. Can you just subscribe Nika TMG on the YouTube? Okay. Nika TMG. Yeah, okay. და ბოლოს გვრჩებოდა სულ მარტო ერთი ადამიანი, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ამდენი ხნის მანძილზე, რაც კი გამოვიარეთ ამ 23 დღის მანძილზე, ძალიან დიდი დრო წაიღო და დამღლელიც კი იყო. მაგრამ ჩემი აზრით ეს ამად ღირდა, რადგან ძალიან კარგი რაღაცებიც გადავხვდა თავს. მაგალითად, ბევრ ადამიანს შევხვდი, ქალაქ გარეთაც გავედი, დავარეკლამეთ ნიკა TMG განსხვავებული გზით და კიდევ ბევრი რამ. Can you just subscribe? Yeah, of course I subscribe. You are actually 1000 person on this video. We actually do challenge, so you can have this. For what? And for subscribing? Yeah. Thank you. Why not? You can give it for someone who needs it. So you don't need? No, thank you so much. Okay, thank you. ანუ უკვე 1000 ადამიანს გამოვაწერინეთ ეს ვიდეო უკვე მორჩით, რავი და ესეთი რაღაც გვითხრა რომ ანუ ვიღაცა სხვას მიეცი ეს ფული არ მინდაო რა საერთოდ, მადლობაო. ხო და მოდი ვიღაცა რანდომ ადამიანს მივცეთ ეხლა ეს ფული, ანუ ვინც პირველი შეხვდება, არ ვიცი. Yo guys, so randomly I'm come and I'm gonna give you this. What? You're gonna give us this? Yeah, but before I give you this, can I just throw up? Yeah, you can. Yeah, like this. Oh. No? Sure. Okay. Can you say something for the video? You all should subscribe to Nika TMJ. Last night I had a dream, I was living free. Everybody heard of me, yes, I'm only 7.